დიდხნიანი პაუზის შემდეგ ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდა. ბოლოს რომ ნახეთ, ღარიბაშვილზე ამბობდა, რაც გინდათ, ის დაუძახეთო. ჩვენც ახლა მართლა რაც გვინდო და იმას ვეძახდით. ახლა კი წერილი მოგწერა და შეაქო ღარიბაშვილის მთავრობა ომის თავიდან არიდების გამო. მოკლედ, გამოქვეყნდა ბიძინა ივანიშვილის წერილი, სადაც ყველაფერი გასაგებად იკითხებოდა. პირველი, ბიძინამ გაიმეორა ქოცების ნარატივი, თითქოს დასავლეთი საქართველოს ომში ჩართვას ცდილობდა და ოცნების ხელისუფლებამ ომი თავიდან აირიდა და აქვე თავი დაიწვა, ჩემი მოფიქრებულიაო. თორე, როდის იყო, რომ ბიძინა ღარიბაშვილის ან კობახიძის ან ვინმეს მოფიქრებულ ნარატივს იმეორებდა? მეორე, ბიძინამ დაადასტურა, რომ მარტში შეხვდა კელი დეგნანს. ამით შეუერთდა კელი დეგნანის წინააღმდეგ აგორებულ შანტაჟს და დაანონსა, რომ რამე ვიტყვი, კელი დეგნანი მარწმუნებდა საქართველოს ომში ჩართვაზეო. ვინც ქოცებს მოხარშულს ვიცნობ, ძალიან ადვილი გასაგები იყო ყველაფერი. ბიძინა ივანიშვილი საკუთარი კეთილდღეობის ფასად დასავლეთთან ქვეყნის მომავლით ვაჭრობს. ამაზე რა უნდა ვთქვა, არ ვიცი. იმედია, ბევრს არ ითხოვს და გაწვდებიან დასავლეთში. ძვირფასო დასავლელო პარტნიორებო, თუ შეხედავთ, რომ ძვირს ითხოვს და გაყლდებათ, არ მოგერიდოთ, გვითხარით. ჩვენც მოგეხმარებით, დავი. ავაგროვებ წელებზე, ფეხს დავიდგამ. გადაუხდ.